დავრუნდით პირდაპირ ეთერში. თეატრის პროფესიულმა კრიტიკამ გამოავლინა 2015 წლის საუკეთესო მსახიობები, მათ შორის ახალგაზრდა მსახიობი კოკო როინიშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია. კოკო, დილამშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი. გილოცავთ ჯილდოს. ეს არის სპექტაკლში მეორედ მოსვლა განხორციელებული როლისთვის მარჯანიშვილის თეატრში, რეჟისორი თემო კუპრავა. შენი როლის შესახებ რომ გკითხ, რა რა როლი რას თამაშობ და რა ემოცია არის ზოგადად ასეთი ჯილდო? პირველ რიგში მოგესალმებით დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Раз თამაშობ, ეს არის ძალიან კარგი პიესა ენტონი შეფერის, რომელიც მე პინტერმა, ასე ვთქვათ, ცოტა გაათანამედროვა და ჩვენ ამ პინტერის ვერსია გადმოვიტანეთ სცენას. პრინციპში პინტერმა შექმნა ფილმისთვის სცენარი. არის გადაღებული, ორი ფილმი არის გადაღებული, ჯერ თამაშობენ ლორენს ოლივია და მაიკლ კეინი ძველ ვერსიაში და შემდეგ ახალ ვერსიაში თამაშობენ უკვე მაიკლ კეინი და ჯუდ ლო. მაგრამ თავიდან პიესათ იყო ეს ჩაფიქრებული, ანუ როცა დაწერა შაფერმა და ჩვენ ზუსტად ესე რაღაცა დავინახეთ ამ ფილმში პიესის და მაგვარი და ესე თემა გადმოიტანა ფაქტიურად სცენაზე, მარჯანიშვილის სცენაზე. რა ვიცი, იცი რა, ესე რას ვთამაშობ, ცოტა დიდხანი მოგვიწევს ახლა ამაზე რომ ვილაპარაკო. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ვთამაშობ ბატონ აკაკი ხიდაშელთან ერთად, რომელიც გუშინ ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ასევე და რომელიც ასევე საუკეთესო მსახიობად დასახელდა და ვულოცა აქედან თქვენი მეშვეობით. ვულოცა და რა მინდა ვთქვა ახლა ბატონ აკაკიზე მინდა ვილაპარაკო, რომ ეს არის მართლა ჯერთი უსაყვარლესი ადამიანი. მე უნიჭერესი მსახიობი და არ ვიცი, ჩემთვის არის უდიდესი გამოცდილება ბატონ აკაკისთან ერთად სცენაზე დგომა. მე ისეთ რაღაცა ისე გივლის, რაღაც მამაშვილური ურთიერთობა უფრო იბადება რა, რომ აი სცენის გარეთაც ძალიან ისე თუ რაღაცას გეტყვის ძალიან ფრთხილად აი შენიშნას, ხო? ეხლა ვის და ბატონ აკაკის აქ უფლება, რომ მე ახალგაზრდა მსახიობს რაღაცა მიმანიშნოს შენიშნე, მაგრამ ისე ფრთხილად აკეთებს ამ ყველაფერს. მე საოცარი პარტნიორია მართლა და რა ვიცი, დიდი მადლობა ბატონ აკაკის მინდა ვუთხრა. რაც შეეხება ტრამვას, საწარმოო ტრამვას, ხო? საწარმოო ტრამვას ზუსტად ამ სპექტაკლიდან არის. სპექტაკლის დროს. კი, აი რაღაცა ბოთლი შემთხვევით გამიტყდა სცენაზე და გადავიჭერე. თუმცა მაინც ახერხებ თამაშს ამ ტრამპით, ხო? არც ეს არ იქნება იგი. ვცდილობ. ვცდილობ. რადგანაც ახერხებ არ ვცდილობ. შენიშნა ნახსენე კოკო და რაღაცა ზოგისთვის მისაღებია ხოლმე, ზოგი რაღაცა კრიტიკულად ხდება და არ სიამოვნებს შენიშნა. შენ შემთხვევაში მამაც მსახიობია და ალბათ მიგიღია მისგანაც რაღაცა შენიშნის სახით, რაღაცა რჩევის სახით. როგორ რეაგირებ ხოლმე ამას და თუ ითვალისწინებ, ალბათ გეხმარება ეს ყველაფერი, ხო? რა თქმა უნდა. ვიცი რა, შენიშნის თქმას გააჩნია. როგორ გეტყვიან ალბათ. როგორც გეტყვიან, ისე მიიღებ. თუ ეს იქნება ნათქვამი გულით დაუშვათ და ხვდები, რომ შენს დასახმარებლად არის ეს გაკეთებული, ეს შენიშნა. მაშინ რა თქმა უნდა, მიიღებ ბუნებრივად პირიქით. კარგია და აქედან ჯანსაღი ხო რა თქმა უნდა. ამას სწავლობ. ხო, მე მინდა მადლობა გადავხადო აი კრიტიკაზე გამახსენ და იმ კრიტიკოსებს, რომელმაც საბედნიეროდ დამაჯილდოვეს და ის რა არის, ძალიან დიდი სტიმული არის ესეთი რაღაცა დაგასახელებენ საუკეთესო მსახიობებში. მართლა ძალიან დიდი სტიმულია და რაღაცა უფრო გიძლიერებს სურვილს, რომ უფრო მეტი და მეტი აკეთო და ამიტომ ძალიან ძალიან დიდი მადლობა თვითონ მათგანს, ვინც მომწა ეს ჯილდო. კოკო, აი რაღაც ხელოვნების თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენელს თვალი უჭირავს ხოლმე უცხოეთისკენ და ფიქრობენ, რომ იქ უფრო მეტი ასპარეზია და ალბათ ასეც არის და უფრო მეტის მიღწევა შეიძლება. აი ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანისთვის, შენ შემთხვევაში მსახიობისთვის, რამდენად არის საქართველოში ასპარეზი, რომ შენი საყვარელი საქმე აკეთო? გეძლება მისაშუალება? თუ მაშინ მეც დავამატებ, თუ გიფიქრია ოდესმე ვთქვათ, რომ აი რაღაცა შენი უკეთესი მომავლისთვის მე მგონი ყველას უფიქრია, რა თქმა უნდა მეც მიფიქრია. თუმცა ამჟამად იმ ეტაპზე ვარ, რომ
დიდად არ მესაჭიროება ეს ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი სურვილების განხორციელებას აკაც ვახერხებ. ხო, თუმცა რა თქმა უნდა ეს მე სურვილები იზრდება. ეხლა დაამთავრე მაგისტრატურა სარეჟისორო, მინდა რომ ცოტა რეჟისურაზე გადავერთო და უშოთ რაღაცა სპექტაკლი დავდგა. თუმცა გონია რომ ეს აკაც ძალიან განხორციელებადია. ამიტომ ახლა რო გითხრათ ძალიან დიდი სურვილი მაქვს უცხოეთში წასვლის და უშოთ იქ რაღაცა ახალი ადგილის პოვნის. თავიდან დაიწყო პრინციპში უნდა ყველაფერი იქ. ხო, ამისი არ მეშინია, ახლიდან დაწყების არ მეშინია პრინციპი. უბრალოდ როდესაც სამშობლოში არის საქმე, რატომაც არა, ხო? ხო, რა თქმა უნდა. მეუღლეც მსახიობია. ერთმანეთს თუ აძლევთ ხოლმე შენიშვნას და თუ ვთქვათ, რაღაც რჩევებს, რა თქმა უნდა. სხვანაირად გამორიცხულია, იცი რა. ეს არის ჯანსაღი ურთიერთობა, მე ესე მგონია. ანის რა თქმა უნდა მე რჩევას ვაძლევ და თავისთავად ანი კიდე უფრო მეტ რჩევას მოაძლევს. რა თქმა უნდა. კიდე ერთს ვიტყვი რა. კი, თქვი. ორი თქვი. კიდე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა თემო კუპრავას. რეჟისორს. ამ სპექტაკლის რეჟისორს. მესამე სპექტაკლია ეს, რაზეც ერთად ვიმუშავეთ მე და თემო. ფაქტურად რაღაცა ისე მოხდა, რომ ერთმანეთი გავზარდეთ ამ მუშაობაში მე და თემო, მის როგორც რეჟისორი გაიზარდა, მე როგორც მსახიობი გავიზარდე და ამიტომ ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და მართლა ძალიან პერსპექტიული რეჟისორია და მგონია რომ ბევრს მიაღწევს და ბევრს გააკეთებს. თუ მუშაობთ ხარ ამაზე ახალზე, ნუ შეიძლება თემოსთან არა, მაგრამ სხვა რეჟისორთან. თემოსთან ჯერჯერობით აღარ. ეხლა ამ ეტაპზე ვითამაშეთ უსახელო ვარსკვლავი, გამოუშვით ახალი სპექტაკლი, ძალიან საინტერესოა. მარჯანიშვილის თეატრი. მარჯანიშვილის დიდ სცენაზე და ეხლა ვიწყებთ კიდევ ახალი სპექტაკლის გაკეთებას და ასე რომ. და შეეხება კინოს. დი. რამდენად არის ხოლმე შემოთავაზება, ან თუ გაქვს ინტერესი, ალბათ გექნება, ხო? რა თქმა უნდა, მაქვს, მაგრამ რო გითხრა რომ კამერები დიდად მწყალობენ, თქო მოგატყვებ, არ ვიცი რატომ, მაგრამ ესე ხდება ხოლმე, რომ აი წყალობაში რას გულისხმო? კარგად ვერ გცნობ თავს თუ რაღაცა? არა, არ მეძახია. ნა, ეგ პერიოდიც რადგან არის? თეატრის მსახიობი უფრო არ ალბათ. თუმცა სურვილი გაქვს რომ კინოშიც იყო რეალიზებული ალბათ. რა თქმა უნდა. საინტერესოა მსახიობისთვის ორივე ასპარეზი მე ვფიქრობ, როგორც კინო, ისევე თეატრი. თავისთავად აბსოლუტურად განსხვავებული. სერიალი რამდენად საინტერესო იქნებოდა? აი სერიალი განსხვავებით ხატრული ფილმისგან, ასეთ სერიალზე მიმუშავია რამდენიმე სერიალზე, ძალიან საინტერესოა, ესეც გარკვეულწილად ძალიან გზრდის. ხო, არა, ძალიან საინტერესოა, დიდი სიამოვნებით. იცი, ზოგი ჩემი მეგობრების თუ მიკითხავს ამ მსახიობებისთვის, ვინც არიან წარმატებულები, რაღაცა მუდმივად გადაღებები, სპექტაკლი, რამდენად ახერხებ თქო კითხოს და რაღაცა ზოგი წენია რომ რა მოხდა ეს, ანუ თუ ვერ ვახერხებ შენურადაა რეალიზებული. შენ შემთხვევაში როგორ არის, ანუ თვლი თუ არა რომ საჭიროა და მნიშვნელოვანი მსახიობი კითხულობდეს, რაღაცა მიდიოდეს უფრო სიღრმეებში, იფართოებდეს თავის არეალს აზროვნებისა და რამდენად ახერხებ შენ ამას? რა თქმა უნდა, აუცილებელია კითხულობდეს მსახიობი, მგონია რომ ეს იმის გარდა რომ აი ამბობენ რომ სცენაზე ჩანს და უშოთ განათლებული მსახიობი გამო. ეშმარიტად ჩანს ეს? ალბათ ჩანს, მაგრამ თვითონ აი როლის გაკეთებაში ძალიან გეხმარება. და უშოთ იგივე მოყავს მაგალითები, თუნდაც არ თქვა ხმამაღლა შემთხვევის გონებაში მოყავს რომ აი ეს პერსონაჟი გავს იმას, აი იმის რაღაცთვისება, აქ იმის რაღაცთვისება. ამაში ყველაზე მეტად გეხმარება ლიტერატურული გმირები, სხვა მხატვრული ნაწარმოებებიდან, ასე რომ გონია რომ ეს თვისება ყველა მსახიობმა უნდა შეიძინოს. ძალიან დიდი მადლობა კოკო, წარმატებას. არაერთ ჯილდოს დაიმსახურებ შენ შენი შემოქმედებითი ცხოვრების მანძილზე. შეიძლება ითქვას რომ ყველაფერს ახლა იწყებ, არა, ჯერ იმასაკში ხარ და წარმატებებს გისურვებთ, გულწრფელად გულშემატკივრობთ. გილოცოთ კიდევ ერთხელ ამ ჯილდოს. მსახიობი კოკო როინიშვილი იყო განთიადის სტუმარი.